Парламентში გამოცხადებული ორკვირიანი არდადეგების ფარგლებში მოსახლეობასთან გამართული შეხვედრების დროს ტყიბულის მაჟორიტარმა დეპუტატმა ელისო ჩაფიძემ სოფელ ორპირში ნანი ბახუტაშვილის თხოვნით ბახუტაშვილების ოჯახი მოინახულა, რომელსაც სოციალური დახმარება გასული წლის ოქტომბერში მოიხსნა. როგორც ქალბატონი ნანი აცხადებს, დახმარება მას იმიტომ მოუხსნეს, რომ ის ქართული ოცნების მხარდამჭერი იყო და ამაში ორპირის თემის დეპუტატს, მასაცო ჯინჯიხაძე სადანაშაულებს. 2005-ში დავიმეწყრეთ. Мицастан вот кастуребули. Садар дауцерет, განცხადება არაფერი, კაპიკი არ აგვიღია. Ეს ვიწვალე და დევინიშტი 54 ლარი. ჩვენმა დეპუტატმა მომიხსნა. ადგილობრივი დეპუტატ როკავს. Ну так იგი, რატო წავიდაო, ახლა ოცნების იმაშიო, შენი შვილიო. Რატო ჩამოვიდა თბილისიდანო? Ну თქვენцо და ამის გულისთვის პირველში ის იყო არჩევნები და 6 აგენტი გამომიგზანა ისე რომ არაფერი აღარ ეწყობოდა იმას. Აგერი ელისოს სურათები დაინახა ჩაფიძის კასეტა ივანიშვილის ყველაფერი ციგნი ახლა ეგერ მაქვს. ხო და მოვიდა და არაფერი არ შეხედა ასე ავატყობს და მაინც 40000-დან 76000 რაღაცა მომივიდა. Амиш кому момихсна, ро Иванишулис момхрева. 1000 метри қана митесия. Игиц ара мак верц гав дивар кидо рас гавал. Мохмаревт, мезоблебис мохмаревт. Арафеди шемосавал меди. Нани Бахуташвили да миси мძიმე დაავადმყოფი მეუღლე სახში მარტო ცხოვრობენ და მათი ერთადერთი შემოსავალი, როგორც ის ამბობს, ხანდაზმულობის პენსია, რომელიც მეუღლისთვის საჭირო მედიკამენტებისა და ტკივილგამაყუჩებლების საყიდლათაც არ ყოფნის. Элисо ჩაფიძემ მდგომარეობის გაცნობის შემდეგ ტყიბულის სოციალური მომსახურების სააგენტოს მისამართით უკმაყოფილება კიდევ ერთხელ გამოხატა და განაცხადა, რომ ის პირადად გაუწევს შუა მდგომარეობას ბახუტაშვილების ოჯახს და სოციალური სამსახურის უფროს ნოე ქინკლაძეს, რომელიც უახლოეს დღეებში პარლამენტში დაბარებული აუცილებლად წარუდგენს ოჯახთან დაკავშირებულ ინფორმაციას და ფოტომასალას. Калбатони Нани Бахуташвилис проблема ჩვენთვის ცნობილია დიდი ხანია. Ეს ქალბატონი და მისი ოჯახი გახდა ქართული ოცნების მხარდამჭერის მსხვერპლი და ის რომ მისი შევიწროება დღემდე გრძელდება, ეს არის სწორედ კოჰაბიტაციის შედეგი, რომელიც უნდა დასრულდეს 27 ოქტომბერს აუცილებლად. Გარდა ამისა, ტყიბულის სოციალურ სამსახურში ჩვენი მოთხოვნის საფუძველზე შემოსულია შემოწმება, რომლება ძალიან კარგად უნდა გაარკვიონ თუ რა ხდება სინამდვილეში ტყიბულის რაიონში და რატომ წორდებიან შეგნებულად საკუთარ მოქალაქეებს. Მე გაოცებული ვარ იმით, რომ მათი დეპუტატი ქალბატონი მაცაცო ჯინჯიხაძე ანგარიშს უსწორებს დღემდე ბახუტაშვილების ოჯახს სწორედ იმის გამო, რომ ოცნების მხარდამჭერები არიან. Მე მას არაერთხელ შევხვდი და შევთავაზე, რომ ჩვენ ერთად დაგვეცვა ორპირის მოსახლეობის უფლებები და მათ შორის მოეწოდებინა ჩვენთვის ინფორმაცია ყველა იმ სოციალურად დაუცველი ოჯახის შესახებ, რომ რომელსაც მოუხსნეს სოციალური დახმარება და მე მას პირდები არჩევნებში დამარცხებას და კიდევ ერთხელ შემიძლია გავიმეორო ჩვენს პირველივე შეხვედრაზე ამ ქალბატონმა მითხრა ასეთი რამ, რომ ორპირელებს არენდო, ისინი არიან ორპირი ცბიერი და არასტაბილური ხალხი და რადგან აქ იყო თავშესაყარი სხვადასხვა ჯურის ადამიანები ცხოვრობენ და დეპუტატი საკუთარ მოსახლეობაზე ასე არ უნდა ლაპარაკობდეს. Მე ამ ერთი წლის განმავლობაში ბევრი რამის გაკეთება შევძელი ტყიბულში, ბევრი რამის გაკეთება ვერ შევძელი. Მაგრამ ვერავინ ვერ მეტყვის, რომ რომელიმე ჩემი ამორჩევრისათვის ასეთი შეურაცხყოფა მიმეყენებინოს. Დღეს თქვენი ეთერით მიუმართავ, რომ შეწყვიტოს ქართული ოცნების წევრების მიმართ ასეთი ტიპის ზეწოლა, მათ შორის ჩვენი ხელისუფლების პირობებში, მტობრო ტყიბულის რაიონის სოციალურ სამსახურს, რომელიც შეგნებულად ეწევა ასეთ საბოტაჟს, ჩვენ აუცილებლად შევამოწმებ და აუცილებლად შეიცვლებიან ის ადამიანები, რომლებიც ამ ყველაფერს აკეთებენ.